კაი. სადაც გინდა იყოთ, ჰილზები არ დაყაროთ რა. მე აქ იმდენი ტყვია მისოლია, ღორივით რო აქ დამეყარა, მუხლებამდე ეყრებოდა ეს. ეს 100 წელი გრძელდება და ნუ იზავთ მაგ საქმეს რა. თუ დაყრით, მერე დავროტუნება მაინც არ დაგავიწყეთ. სამიზნეს ვესროლე. ეხლა იქ, რავი, აბა მიახედი, აბა ჩანს ისა. მოქმედ. ცეცხლ მაქვს რე? არა. კაი. წავიდა შენ დაინახე. ეხლა ვდებ აი ესეთ ტყვიას, შეხედეთ. ბრტყელი თავი აქვს, მე პატრონი იძახის რომ რკინას კარგად ხრეტავს, ანუ ხრეტა აქვს. ეს არის ფერადი მეტალისგან გაკეთებული, შიგნით იქნება ტყვია, ანუ ჩასხმული რა, ყველა ვარიანტში. სროლის დროს შეგრძნება მქონდა ძალიან ისეთი კაი რა. რა ტკბილი ყავდა რა, რა არის ნაზიო. მოდი ეხლა ვნახოთ იმას თუ გავარტყა. ოხ, შენია დავდი რამე ჩავარდი.